წინასწარი მონაცემებით კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულო 4 პარტიისგან დაკომპლექტდება ქართული ოცნების ნაციონალური მოძრაობის, გახარია საქართველოსთვის და პატრიოტთა ალიანსის წევრებისგან. მანდატები კი ასე გადანაწილდა. ნაციონალური მოძრაობა საკრებულოში 8 წევრს შეიყვანს, პარტია საქართველოსთვის 2-ს, პატრიოტთა ალიანსი 1-ს. დანარჩენი მანდატები კი მმართველ გუნდზე გადანაწილდა. სულ კასპის საკრებულო 30 წევრისგან შედგება, აქედან 10 მაჟორიტარი იქნება 20 კი პროპორციული სიით შესული. ნასტარი მონაცემების საფუძველზე გაცნობებთ, რომ კასპის საკრებულოში შედის 4 სუბიექტი, 4 პარტია, ეს გახლავთ ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, გახარია საქართველოსთვის და დავით თარხანმოურავი ირმა ინაშვილის პარტია. დაახლოებით ხმები როგორ გადანაწილდა, ანუ კანდიდატები? Mandatebtan dakavshirebit, tsinastari monatsemebit aseve minda gitkhrat, rom 10 mandati ekutnis kartulotsnebas, 7 mandatit ikneba tsarmodgenili ertiani natsionaluri mozraoba, 2 mandatit gakharia sakartvelostvis da 1 mandati ekutnis David Tarkhanmourav Irma Inashvili. Es 10 majoritaruli olki, 10 majoritaruli olkidan 1 majoritarul olkshi meore turia tsinastari monatsemebit, 8 majoritarul olkshi ქართული ოცნების კანდიდატი ლიდერობს და ერთში გამარჯვებულია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. ეს მეხუთეშია ხოლმე? მეხუთე მაჟორიტარულ ოლქში იქნება მეორე ტური, სადაც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან ორი უკეთეს შედეგების მქონე კანდიდატები, ესენი გახლავან 51, ნომერი 51 ქართული ოცნების კანდიდატი და ნომერი 5 ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. ნაციონალურ მოძრაობაში მეხუთე სამაჟორიტარო ოლქში მეორე ტურისთვის ემზადებიან და არჩევნების შედეგებს ასიაფასებენ. სამწუხარო ის არის და უბედურებაა ის, რომ აი კრიმინალის ხელით რო ხდება ამ საარჩევნო მანიპულაციების ჩატარება და აი ამ ჯამის მათემატიკური ჯამის გაფორმება, ამ შემთხვევაში სახელმწიფო ვალში ხდება, მოვალე ხდება ამ კრიმინალთან და თქვენ წარმოგიდგენია, ჩვენ საზოგადოებას წარმოუდგენია ხვალინდელი დღე ქართული ოცნების პირობებში როგორი იქნება, როგორც მიმდინარეობს სტატისტიკა ოლქის მიერ გამოქვეყნებული არაოფიციალური, 8 მანდატი მოვიპოვეთ ჩვენ ნაციონალურ მოძრაობამ კასპის მუნიციპალიტეტში. ახლა 7 არის პროპორციულ ნაწილში და ერთი თემი მოვიგეთ, ეს არის ოკმის თემი. მაჟორიტარი მოვიგეთ ერთი მაჟორიტარის ნაწილში. ამ 8 მანდატიდან გვეყოლება 3 ქალბატონი და 5 მამაკაცი. ოპოზიციის განცხადებებს უსაფუძვლოს უწოდებენ მმართველ გუნჩი და ამბობენ, რომ არჩევნები ყველა წესის დაცვით ჩატარდა. მათივე თქმით, მათ საკრებულოში უმრავლესობა ეყოლებათ. მიგ გადმოსახედიდან და ჩვენ როგორც ვიცით, რა ხდებოდა უბნებში და როგორ მიდიოდა კენჭისყრის პროცესი, მათი ეს საჩივრები უსაფუძვლოა, იმიტომ რომ წყნარდა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა არჩევნებმა. ვიდეოთ იღებდა დათვლის პროცესს და არსად არაფერი ისეთი მსგავსი არ დაფიქსირებულა, ამიტომ ფიქრობთ, რომ უსაფუძვლოა მათი საჩივრები. ამ დღის მონაცემებით ქართულმა ოცნებამ ამ ოლქში 23 კასპის საარჩევნო ოლქში აიღო 9383 ხმა და ამ ხმების საფუძველზე სავარაუდოდ ქართული ოცნებიდან შევა 10 პროპორციული საკრებულოს წევრი იქნება და დანარჩენი ალბათ ოპოზიცია. სხვა პარტიებს დღეს კომენტარი არ გაუკეთებიათ. აღსანიშნავია ის, რომ კასპში მეორე ტური მხოლოდ მეხუთე სამაჟორიტარო ოლქში ჩატარდება, რომელიც 30 ოქტომბერს გაიმართება.